Ideea este că măgăsalmăbit curierii speciali lor igamușebit brundeba pirda pireterși săcamdebul organoși premier ministri sângarișis măsmenei să gurdeldeba politicuri ganschadebe biaxla practice bis formaci ketteba pirda pireterși ustat parlament da mamucam din contexti. Ucrainii ჩვენი მეგობარი ქვეყნის და ასევე ჩვენი მეგობარი მოლდოვას დღევანდელი მდგომარეობა რა თქმა უნდა განსხვავებული გაცილებით ძიმე უკრაინის და შემდეგ მოლდოვასი ამ შემთხვევაში რაც მიგვანიშნეს და პირდაპირ გითხრეს ამ შემთხვევაში პრობლემები თვალსაზრისით უკრაინა რა თქმა უნდა პირველ ადგილზეა და უნდა ვთქვათ რომ კი ბატონო ესეც გასაგებია და ჩვენ ვიბრძოლებთ იმისათვის რომ ჩვენი კონსტიტუციური დათმა რომელიც სხვათა შორის ჩვენივე მხარდაჭერი და ჩვენივე ინიციატივით შევიდა კონსტიტუციაში იქნება უზრუნველყოფილი და ამისათვის საქართველოს და საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს. Ძალიან მეუცნაურა ერთი ამბავი წინააღმდეგი იყო, ამას უნდა შევეხო აუცილებლად ირაკლი კობახიძეო ამ დათქმისო. Ხალხს იურისტებს მეგობრებო, არ მინდა ხოლმე ესეთი რაღაცა შეურაცხყოფა გამომივიდეს. Ვერ გაურჩევიათ რაზე მიდის კამათი. Არ არსებობს რომ არ ახსოვდეს ამ განცხადების ავტორს, რომ პრეამბულაში ითხოვდნენ ვიღაცები ამის ჩაწერას. Პრეამბულაში არც პრეამბულაში ძირითად ნორმაში კონსტიტუციის არ შეიძლება დროებითი დათქმა ან დავალება იყოს ჩაწერილი. Ჩვენ მივახწევთ ევროკავშირის წევრობას და ამის შემდეგ ვნახავდით რომ პრეამბულაში ძირითად ნორმებში მითითებული ეს დროებითი საბედნიერო დროებითი მომავლის პერსპექტივიდან წარსულში დათქმა იქნებოდა უკვე არარელევანტური, იმიტომ რომ ეს იქნებოდა მიღწეული მიზანი. Რთული გასაგები ხომ არ არის მით უმეტეს იურისტებისთვის. Ამაზე იყო სწორედ კამათი და ამიტომ აბსოლუტურად სწორად ჩაიწერა გარდამავალ ბებულებაში. ესეც ხომ მარტივია. Როგორ შეიძლება, როგორ უნდა იკადროთ ხალხო ამით სპეკულირება? Და ინიციატორს ამ უდიდეს იდეის დააბრალოთ რომ ის იყო წინააღმდეგი, იმიტომ რომ პრეამბულაში არ შეიძლება ამის ჩაწერა, იქ უნდა ჩაწეროთ რომ ხოდ ამას ამბობდა და სწორადად ჩაიწერა. შესაბამისად, ვერანაირი სპეკულაცია და ტყუილი. Პირველი, ვერ გადაგვახვევინებს ამ გზიდან. Არაფრის ხარჯზე არ შეიძლება შენ დათმო შენი ქვეყნის ეროვნული ინტერესი და შენი ქვეყნის ევროპული მომავალი. Tu ki gamoțoeva aris mșvidoba, stabiluroba da evropuloba ertat. Da tu es gamoțoeva urtulesia, ak mkholot sakhemtsipos proba sheizleba iqos amis tsinaagdeg tsasva. Amitom chuen gmartebs pirvel rikshi, chueni khalkhi da sazogadoba davartsmnot, chueni mokmedebebis sistsoreshi, rasats vaketert da meore am gzaze viarot qvela riskis დაზღვევით, აბსოლუტურად ყველა რისკის დაზღვევით და ამასაც ვაკეთებთ. Და ამაში ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერის იმედი გვაქვს. Ამიტომ გამოვდივართ რა ეროვნული ინტერესებიდან ბუნებრივია, ბატონო ირაკლი. Აი ამ პოლიტიკაში, ქვეყნის ევროპულ და ეროვნულ პოლიტიკაში, ყველა ჩვენგანის და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის მხარდაჭერა გაქვს და შესაბამისად, აი ამ სპეკულაციებმა, ტყუილმა ნარატივებმა, არაფერმა, არც საზოგადოება და არც ჩვენ თქვენი ხელმძღვანელობით, ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით არ უნდა შეგვაშინოს და სწორ გზაზე ვიაროთ და მომავლიდან ყველაფერი მერე მარტივად იქნება დასანახი. Დღეს არის სირთულეები, ამ სირთულეებსაც დავძლევთ და ჩვენი ქვეყნის ეს ინტერესები იქნება უზრუნველყოფილი, ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. Დიდი მადლობა. ირაკლი ქადაგიშვილი 10 წუთი. Усмендит мамукам დინარაძეს რამდენიმე წუთში განცხადებას გააკეთებს ასევე ირაკლი კობახიძე საპარლამენტო დღეს კი პრემიერ-მინისტრი შემაჯამებელი სიტყვით დაასრულებს რომელმაც საკანონმდებლო ორგანოს ანგარიში ჩააბარა. Შემდეგ იყოს 60 შეკითხვა მთავარი თემებით ქვეყნის საგარეო კურსი, ევროინტეგრაცია, ევროკომისიის შეფასება და მადრიდის სამიტის მოლოდინები. დეპუტატების ყურადღების მიღმა არც შიდა პოლიტიკური საკითხები დარჩენილა. პრემიერმა ტრიბუნა ორჯერ დაიკავა ხმაურიანი მოხსენების შემდეგ პასუხებიც კამათისა და დაპირისპირების ფონზე წარიმართა. Antaraia moismina parlamentში გაკეთებული განცხადებები ის უერთდება ახლა კურიერის ეთერს კეთის აღამშვიდობის გვითხარი რა ხდება ახლა საკანონმდებლო ორგანოში და რა განცხადებები კეთდებოდა დღის განმავლობაში პარლამენტში რომ საქართველოს ჭირდება
როგორც უკვე სანდრო თქვენ აღნიშნეთ, ახლა საპარლამენტო ტრიბუნა უკვე დაიკავეს ქართული ოცნების ფრაქცია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა, მანამდე კი სიტყვით ისარგებლა თითქმის ყველა ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფის თუ ფრაქციის წარმომადგენელმა. მათი განცხადებები არ განსხვავდებოდა მთელი დღის განმავლობაში გაკეთებული განცხადებებისგან. ისინი კვლავ საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გააკეთოს ახლა ხელისუფლებამ იმისთვის, რომ ქვეყნის ევროინტეგრაცია საფრთხე არ დაემუქროს. Კიდევ ერთხელ საუბრობდნენ მართველი პარტიის პასუხისმგებლობაზე, კონკრეტულად ითხოვდნენ ირაკლი ღარიბაშვილისგან მის მიერ გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით განმარტებების გაკეთებას. დაახლოებით ერთ საათზე მეტი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა ოპოზიციური პარტიების მხრიდან პოლიტიკური განცხადებები საპარლამენტო ტრიბუნიდან. როცა მოვდიოდი ამ სხდომაზე, მეგონა და ვიფიქრე, რომ თქვენს გამოსვლას დაიწყებით ბოდიშით. ბოდიშს მოუხდიდით საქართველოს მოქალაქეებს, რომ შეაფერხეთ ჩვენი ევროპული ინტეგრაციის გზა. ბოდიშს მოუხდიდით იმ 100,000-ზე მეტ შეკრებილ ადამიანს, რომ გაუწმილეთ იმედები ევროინტეგრაციის კუთხით. ნართლა მეგონა, რომ დღევანდელ დღეს გამოიყენებდით იმისთვის, რომ რაღაცა შესთავაზებდით საზოგადოებას. შესთავაზებდით ეროვნული თანხმობისკენ სვლას, რაღაც კონკრეტულ გეგმას. სიმართლე არის ის, და ამიტომ გეშინია თქვენ ამ სიმართლეზე საუბრით. სიმართლე არის ის, რომ თქვენ არ დაგითმობთ ამ ქვეყანას. სიმართლე არის ის, რომ თქვენ ხართ ანტიეროვნული, ანტიქართული ძალა და თქვენი დასასრული ძალიან მალე მოვა. არავინ არ მოგცემთ თქვენ იმის საშუალებას, რომ ეს ევროპული გზა ამ ევროპული გზიდან გადაუხვიოთ. გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ საქართველოში არასდროს აღარ იყოს ერთპიროვნული მართლობა. გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ თქვენ შვილებს პირველ რიგში, ჩემ შვილებს და ჩემი მეგობრის შვილებს და ყველა ჩვენს თანამოქალაქეს, ვინც გარეთ არის, არასოდეს არ მოუწიოს ევროპული მომავლის დაცვა მეორედ. ქართული საზოგადოება 10 თავით კი არა და 10,000 თავით გჯობია ყველას ერთად აღებულ თელ ქართულ პოლიტიკურ სპექტს და ყველა პოლიტიკოსს, რომ ქართულ საზოგადოებას ზუსტად ესმის რას ეუნებიან ევროპიდან. და ქართული საზოგადოება, რომ ზადარი პოლარიზაცია დაასრულოს, დაასრულა კიდევაც 20 ივნისს. და ჩვენ გვირჩევნია ჩვენი წინაპრების ათეულობით მილიონი ქართველი, რასაც შეეწირა, რომ ყოფილიყავით დიდი ქრისტიანული სამყაროს ნაწილი და ცივილიზებული სამყაროს ნაწილი. ამას ვეუბნებით უარს და ვეუბნებით, რომ ჩვენ გვირჩევნია ერთმანეთი ლანძღოთ, თათხოთ, ზიზღი ვაფქვიოთ ერთმანეთის წინააღმდეგ და ამით გავახაროთ არა ჩვენი მეგობრები ევროპაში, არამედ რუსები. ერთი დღე არ მდგარვა სააკაშვილის გვერდით. დაუკარი ტაში, კი, დაუკარი ტაში. მე მიხსნივი რა იყო ნაციონალური მოძრაობა. მე მიხსნია მას. უმადურობა სწორედ ის არის. უმადურობა სწორედ ის არის, რასაც აკეთებთ. მე 4 წელი ქართულოცნებაში ყოფნის გამო 10 წელი სასჯელი გამოვიწერე. ესე იგი არავინ არაფერზე პასუხს არ აგებს. ეს ხალხი ამბობს, ყველაფერი კარგად იყო იმ წლებში. თქვენ ამბობთ, ყველაფერი კარგად არის ახლა. და არ ვიცი, მე და ზილფიმიანი ვარ, თალბათ დამნაშავე პირველი თქვენ შემოგხედეთ ახლა. რო ჩვენ გაგვიფუჭებია ეს ქვეყანა. ცოტა აუმაღლდეთ რაღაცეებზე. პერსონალურ ამბიციებზე, პერსონალურ იწილობიწილოზე. თქვენ მიგაჩნიათ, რომ ყველაფერი არის არაჩვეულებრივად და უნდა მიულოცოთ ქართველ ხალხს ევროპული პერსპექტივა. მე გეტყვით, რომ ჩვენი საზოგადოების 10,000-ობით წარმომადგენელი რუსთაველის გამზირზე გუშინ წინ შეიკრება, იმიტომ რომ თქვენი მართლობის შედეგად ამ პერსპექტივის დაკარგვის რეალური შანსი გაეპროტესტებინა. თუ თქვენ ახლა არ დაფიქრდებით იმაზე, რატომ შეიკრიბა ამდენი ადამიანი რუსთაველზე და რატომ ამაზე გაცილებით მეტი კიდევ უფრო უკმაყოფილო ჩვენს ქვეყანაში, იცოდეთ, რომ სამწუხაროდ თქვენ და თქვენს გუნდს არ ელის კარგი მომავალი. ბატონო პრემიერო, თქვენ ბრძანეთ, რომ ჩვენ ყველაფერი კარგად გავაკეთეთ, ევროპის ბრალია თუ არ გვიღებენ. ანუ ევროპა მტრობს საქართველოს სრულიად უმიზეზოდ უარდგვეუბნება, ანუ ევროპა მტერია. Ძალიან კარგი მესიჯია ევროინტეგრაციისათვის, ვერაფერს ვიტყვით.
შემდეგ თქვენ ბძანეთ ევროპა უკრაინას და მოლდოვას კარს უღებს ომის გამო, ხოლო ჩვენ გსჯიან იმიტომ, რომ ომში არ ჩავერთვეთო. Anu Europas ჩვენი ომში ჩართვა უნდა და დიდი სურვილი აქვს რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი დაიღუპოს ამ ომში. ეს გადასარევი მესიჯია, მით უმეტეს ევროინტეგრაციაზე მზრუნველი პრემიერისაგან. Ასევე ბძანეთ, რომ ნაცმოძრაობის დროს ყველაფერი ცუდად იყო და დიდი დრო დაუთმეთ, რა იყო ცუდად ნაცმოძრაობის დროს, მაგრამ 10 წელია ქართული ოცნება ხართ ხელისუფლებაში. Და დღეს თქვენ უნდა საუბრობდეთ არა იმაზე 10 წლის წინ რა იყო ცუდად ნაცმოძრაობის დროს, არამედ იმაზე რა არის კარგად დღეს უკვე 10 წელი ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ ის სტატუსი მოგეპოვებინა, რომელიც პრაქტიკულად არაფერს და დღეს არის საუბარი ამ სტატუსზე და ის რაც ჩანაწერი გააკეთეს, რაც თქვენ ძალი. ის იყო დამამტკიცებელი იმისა, რომ თქვენ მართლა კარგები ხართ. გინდათ, რომ იყოს დემოკრატიული და ყველაფერი. აი ის იყო წერტილი, გითხრეს, რომ თქვენ მართლა კარგები ხართ, იმსახურებთ ყველაფერს, მაგრამ ბოდიში, ამას ვერანაირ ვერ გეტყოდათ თქვენ ღიად. მაგრამ თქვენ მაგას იგრძნობდით. Პოლიტიკური განცხადებები დღეს არ ყოფილა გამონაკლისი და ეს შესაძლებლობაც ქართული ოცნების წარმომადგენლებმა გამოიყენეს იმისთვის, რომ ესაუბრათ და შეხსენებინათ ოპონენტებისთვის პოლიტიკური წარსული და ასევე აქცენტი გაეკეთებინათ იმაზე, თუ რა არის მათთვის ქვეყნის განვითარებისთვის პრიორიტეტული საკითხები. ესე იგი, ლაპარაკობთ ევროპაზე და დღეს მთელი დღე ისმოდა ზიზღი, ბოღმა და აკა ყვირილი და ჩაშლის ცდელობა მოსმენის და რომელ ევროპაზე ვლაპარაკობთ მართლა ძალიან მაინტერესებდა რომელი ევროპისკენ მივდიოდით პარტია რომელიც ჩვეულებრივად იტაცებდა ადამიანებს გახყავდათ ზღვაში ხრეტდნენ და როდესაც ის ადამიანი დღეს ციხეში ზის გმირიაო გვეუბნებიან ქარდავაზია ლაპარაკი და გვარებსაც დაგისახელებთ ვინ ამ ადამიანმა დახვრიტა და გამოდით რომელი მეხლა თქვით და დამნაშავე არ არისო იყვით ყველანი ხო გმირიაო დიახ თქვენი თანაქალაქელი იყო პაატა ქარდავა რომელიც დახვრიტა მან რომან შამათავამ ზღვაში გაიყვანა დახვრიტა ქვამოაბა ფეხზე და ჩაძირა ეს იყო წლები როდესაც ერთი გამამართლებელი განაჩენი იყო სააკაშვილის მართლობის პერიოდში 20000 სისხლის სამართლის საქმიდან საბჭოთა ტროიკაში უფრო მეტი შანსი იყო რომ გამამართლებელი განაჩენი მოგეპოვებია გამართლებულიყავი ვიდრე სააკაშვილის სასამართლოში და იყო ის არის წელიწადში 800 700 800 საქმე მიდიოდა სტრასბურგში 60 საქმე წავიდა შარშან სტრასბურგში არ არის განსხვავება ოპოზიციის ძირითადი მცდელობა მიმართული იყო პოლიტიკური შეტევებით რეალური საქმიანობის დაჩრდილვისაკენ და მათ გააკეთეს ის რაც ყველაზე კარგად გამოსდით პოლარიზაციის კიდევ უფრო გაღრმავება ქვეყნის დასაზიანებლად პრემიერის გამოსვლა შეეხო იმ კონტექსტს, რომელშიც საქართველო ვითარდებოდა ბოლო 10 წლის განმავლობაში და საგარეო პოლიტიკაში ყველაზე კარგად ჩანს ქვეყნის მიერ გავლილი ტრაექტორია და მიღწეული პროგრესი. თავრობის მიღწევები არის თვალში საცები. საქართველოს ეროვნული ინტერესების დაცვაში ყოველგვარი კომპრომისის გარეშე ქვეყანამ შეინარჩუნა მშვიდობა. საქართველომ უფრო დაუახლოვდა ნატოს და ევროკავშირს. საერთაშორისო უარყოფითი გარემოს მიუხედავად შენარჩუნდა ეკონომიკური კავშირები და მიღწეული იქნა ეკონომიკური ზრდა. გავრცელებული არის კალბატონი ურსულა ფონ დერ ლაიზის ბოლო განცხადება ევროკომისიის თავმჯდომარის, სადაც ის ამბობს, მოკლეში ნარს მოგახსენებთ, საქართველოს განაცხადი არის ძლიერი, ისევე როგორც უკრაინის და მოლდოვას, ეს ქვეყნები იმსახურებენ ევრო პერსპექტივას და საქართველოსთან მიმართებაში ის წერს და ამბობს, რომ საქართველოს ჭირდება პოლიტიკური ერთობა და პოლიტიკური გაერთიანება. აი ეს არის მთავარი გზავნილი, რაც არის ევროკავშირის მხრიდან საქართველოს მიმართებაში. ანუ ის იმას კი არ ამბობს, რომ საქართველოს ის პროგრესი, რაც აქვს, ვერ ხედავთ ამას. ძალიან კარგად ხედავენ ამ პროგრესს და ძალიან კარგადაც აფასებენ ამ პროგრესს, რაც საქართველოს ამ ეტაპზე მიღწეული აქვს. და იმასაც კარგად ხედავენ
შემდგომი პროგრესისათვის, შემდგომი რეფორმებისათვის და შემდგომი წინსვლისათვის რა სჭირდება საქართველოს. საქართველოს სჭირდება პოლიტიკური გაერთიანება, საზოგადოების, სამოქალაქო საზოგადოების და მათ შორის პოლიტიკოსების. Ახლა ორი გამომსვლელი დარჩა ფრაქცია ქართული ოცნებიდან და მისი დასრულების შემდეგ საპარლამენტო ტრიბუნას კიდევ ერთხელ ამჯერად უკვე შემაჯამებელი სიტყვისთვის დაიკავებს ირაკლი ღარიბაშვილი. Მადლობა ქეთი. ქეთი ზანთრა ესაუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. ჩვენ მას დაუბრუნდებით გამოშვების მსვლელობისას. საკანონმდებლო ორგანოში კი დეპუტატებმა პრემიერს ჯამში 60 შეკითხვით მიმართეს. ინტერესის ძირითადი საკითხი ევროინტეგრაცია იყო. სწორედ ევროკავშირში ინტეგრაციას ეხებოდა სანდრო რაქვიაშვილის კითხვა. პარტია გირჩის წევრი დაინტერესდა და ეხმარებოდა თუ არა ევროპელ ლიდერებთან შეხვედრა და პრემიერის კიევში ვიზიტი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. ევროპულ მისწრაფებებს უკავშირდებოდა ალეკო ელისაშვილის კითხვაც. გარდა ამისა, მოქალაქეების თავმჯდომარე მარემ ირაკლი ღარიბაშვილს დავით კეზერაშვილთან დაკავშირებით დაუსვა შეკითხვა თუ რატომ ცხოვრობს ის 10 წელი უპრობლემოდ იმის ფონზე რა დანაშაულებიც აქვს ჩადენილი. დეპუტატების მხრიდან კითხვები დაისვა პოლარიზაციის დასრულების საკითხსაც. თქვენი აზრით თქვენ რომ ჩასულიყავით ყველა ევროპულ დედაქალაქში შეხვედრა ქონდათ ევროპულ ლიდერებთან კიევში ჩასულიყავით მათ შორის და ეს არახამია თუ ასე ცუდად იქცევა იქვე დაელაპარაკოთ პირისპირ ბოლოს და ბოლოს თუ მართალი ხართ ხო დაარწმუნეთ რომ თქვენ სიმართლეში კერძოდ გაეკეთებინათ საგარეო საქმეთა მინისტრი იგივე რო გაეკეთებინა და ზოგადად უფრო აქტიურები ყოფილიყავით. თუნდაც იმ 308 ევროპარლამენტართან რო ქონდა შეხვედრა, არა მარტო თქვენ შეიძლება ვერ შეძლებთ ამდეს, მაგრამ მათ შორის თქვენი გუნდის წევრები. ეს დაეხმარებოდა ევროინტეგრაციას თუ ამას აზრი არ ქონდა. რა ფორმით როდიდან შევძლებ ჩვენ პარლამენტი მთავრობა ერთად დასხდომას და უკვე პუნქტობრივად გეგმა ზომიერად ამ რეკომენდაციების გათვალისწინებელს იმისთვის რომ იანვარში კანდიდატის სტატუსიც სრულიად დამსახურებულად მიიღოს საქართველო. რა უნდა გვემუშავო? იგივეა რომ ვემუშავოთ ამ ადამიანებს. სააკაშოს რომ ვემუშავოთ რომ ნუ ღარ მტრობ ქვეყანას. ნუ ქმის აბოტარს. ხალხის წინააღმდეგ, ქვეყნის წინააღმდეგ. რა აზრია მითხარით უბრალოდ? პირდაპირ მითარგმნეს ევროპელმა კოლეგებმა ამათი ნათქვამი რომ ამათ ესე იგი ჩვენზე საქართველოს რომ მისცეთ ახლა სტატუსი ისე როგორც მისცემთ მოლდოვას და უკრაინას ჩვენ საქმე აღარ გვექნებაო. აი რა გავაკრიტიკოთ მაშინ? პოლარიზაციის საშუალება ერთმეულად ბოლომდე. ეხლა პირიქით მიეცათ პოლარიზაციის საშუალება. ეს მუდმივად ხმაურის და დესტაბილიზაციის შექმნის. მაინც არაფერი არ გამოგივათ. არაფერი არ გამოგივათ, იმიტომ რომ ხალხი ბრძენია, კარგად იცის თქვენი ხელწერა. ილუზიებში ხართ. რაც მალე დაბრუნდეთ რეალობაში, უკეთესი თქვენთვის. ჩვენთვის, ქვეყნისთვის და ხალხისთვის. ევროპული საბჭო მიიღებს გადაწყვეტილებას, ჩვენ ახლა ხანს ნახეთ კიდევ ერთხელ ქალბატონი ურსულა ფონ დერ ლაიენის მიმართვაც. სადაც ნახსენები არის საქართველო, უკრაინა, მოლდოვა, რომლებიც ითხოვენ ევროპაში გაწევრიანებას, დაბრუნებას და ამ შემდეგ და მიმართავს რეკომენდაციით, რომ ახლა უკვე ევროპული საბჭოს ჯერია და მათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. ამ რეკომენდაციების ნაწილი არის ისედაც შეტანილი ასოცირებით დღესაც რიგში, რომელიც რაღაც ერთთვის წინ შევათანხმეთ ჩვენ ბრიუსელთან. მანამდე იყო ძალიან ბევრი გაცვლა, მარსთან გაცვლა, ძალიან ბევრი კონსტატაციები და ჩვენ შევჯერდით საბოლოო ჯამში დამტკიცებული არის ასოცირების დღის წესრიგი. სადაც დეტალურად არის გაწერილი ქვეყანამ რა უნდა გააკეთოს და რომელმა უწევამ რა ვადებში რა რეფორმები უნდა განახორციელოს დამატებით. ამას ჩვენ რა თქმა უნდა დავიწყებთ სრული მობილიზება გვაქვს გამოცხადებული მთავრობას, თქვენთან ერთად რა თქმა უნდა პარლამენტთან ერთად მუშაობთ აქტიურად. და ბუნებრივია სხვა საკითხებთან ერთად ჩანაწერები რაც არის, აი მაგალითად პოლარიზებას რა უნდა უშველოთ? მე მართლაც მაინტერესებს ჩვენ ერთად საუბარი, მთავარი საუბარი ამ საკითხზე მექნება. აი რა უნდა უშველოთ? მოვედი, დავიწყე საუბარი და რითი დავიწყე? რომ ისტორიული ჩანაწერი გაჩნდა ევროპული პერსპექტივის სახით და დამიწყეს ლანძღვა გინება ქალბატონებმა. ასე რომ ვიმუშავებთ, ძალიან მაგრად უნდა ვიმუშავოთ, არც ერთი კითხვა არ უნდა დავტოვოთ პასუხი გაუცემელი. მე მჯერა რომ როგორც ეს სიტყვა უკვე რეალურად რეკომენდაცია არის მიცემული. ანუ ევროკომისიამ გასცა რეკომენდაცია. ეხლა ესენი გამოდიან ელაპარაკებენ ხალხს, რომ აი რა ფანჯარაზე მელაპარაკებით? ისტორიული გადაწყვეტილება იქნა მიღებული ხალხო. ისტორიული ჩანაწერი გაჩნდა.
Mă maxus tkuen dros asocierbeshi dakhmematski ver daiqet. Qelaperi dabralit opozitsias, kai batono. Erti tvit kritikuli ram arari, ratomats gvitkhres uari, erti shegizlia tkuat, ai amis gamo dagvakharvezas, imitro es chvenma mtavroba ver gavaketit. Kezerashuls ro ambobt, nadzartsvipuli, ki jari gadzartsva. Itsit chemi damokidebuleba kezerashvilisa. Narcotice mirebuli darboda ik rakvia omis dros. Da aseti katsi 10 tselia rato chkhovrobs arkhinat nadzartsvipulit. Ak tkuen pasukhisgeblobas argznoobt. Რა თქმა უნდა, არავის არ მოგსუნს და ჩვენ გვინდა მართლაც ამ პოლარიზაციის დასრულება. Მაგრამ როგორ უნდა მოვახერხოთ აი ამ ადამიანების პირობებში, მე მართლაც ვერ წარმოვიდგენია. ხა როგორ წარმოვიდგენიათ, ადამი გამოვედი, არაფერი არ მithkoms საერთოდ. ველი ხალხი გვიყურებს, გვისმენს. არაფერი არ მithkoms, ეთქვა არ მithkoms, დაიწყე საუბარი. საუბარი დაიწყე იმით, რომ ისტორიული მართლაც ასეა. მეგობრებო, ისტორიული ჩანაწერი გაგეთ გაჩნდა პირველად რომ ევროპული პერსპექტივა მიენიჭა ქვეყანას პირდაპირ შავი თეთრზე წერია რომ იმისთვის რომ გახდეს საქართველოს ევროკავშირის წევრი ამაზე დაიწყეს შეურაცხყოფები ლანძღვა და ასე შემდეგ ამაზე რა თქმა უნდა ჩემგან 10 ჯერ მეტი მიიღეს ასეც იქნება ყოველთვის იყოს კონსტრუქციული დამოკიდებულება ასევე 10 მაგად დაგიბრუნეთ კონსტრუქციულ დამოკიდებულებას ბატონო ალეკო თქვენ მკითხეთ ასევე გეზერაშულზე და მადლობა თქვენ შეფასებისთვის. მე მომას ვაფასებ. მე როგორც ვიცი, გეზერაშვილი საქმეები გამოძიებულიც არის, მიჟილიც აქვს მას დაუსრებლად და დადასტურებული არის ზიანი, რომელიც მან მიაყენა თავდაცვის სამინისტროს. ერთ-ერთ კონკრეტულ საქმეს გულისხმო, ერთ-ერთს და არა ერთადერთს. ჩვენ კლავ პირდაპირ ეთერში ვრთავთ პარლამენტს ტრიბუნასთან არჩილ თალაკვაძე. Dia, cabotonul hatia. Halkin, am dulat aris, heli suplebi scaro. Magram, tkuen scaro stanhart, zalian sud ksevepsi, șemcineuli. Est tkuen scaro, araris. Amitom idekituk anarigepsi. Amitom vergabedet, gamosuli kavita get quatis, sinam dulashi ristus as gindat, i am acciebistu, am goldspeli, hardaceris gamok eneb. Quero martla moma was a picrobdet. Gerertim telidrea, ჯელობა მიდის აქ ჩვენი ქვეყნის სტრატეგიულ საკითხებზე. ყველა საჭირო როტო თემაზე დღეს უნდა ყოფილიყო მსჯელობა. აბა მითხარით ერთი რა სამომავლო საკითხებზე ისაუბრა აქ რადიკალურმა ოპოზიციამ. Რომელი სამომავლო საკითხით დაინტერესით, რა შეკითხვები დასვით, რაზე წარმოადგინეთ თქვენი ხედვა. თქვენ რომ მართლა მომავალზე ფიქრობდეთ. Ert bodishs maits moukhtidit kartul sazogadoebas imistvis rats gaaketet, magram es ar gagiketebiat am tslebis gamalobashi da dghesats gindat ro gadaitsvat akhali tansatsmeli politikuri akhali nigbebi moirgot da ise gamokhvidet politikur scenaze ro vitom tkueni gushindeli dghe saerto dar arsebos da aravis arakhsos momavali ro martla gindodet ან დღეს მომავალზე ისაუბრებდი, ან ამ წლების განმავლობაში ერთხელ მაინც ჩვენ საზოგადოებას იმ ადამიანებს, ვინც წამება არ ამ ადამიანური მოპყრობა, რეკეტი გამოიარა. ბოდიშს მაინც მოუხდით, მაგრამ თქვენ ეს არ გაგიკეთებიათ. Რამდენჯერმე აქ გაჟღერდა სიტყვა უკუსვა და ვიცით რომ ამ სიტყვას თქვენ ყველაზე ხშირად იმეორებდით, როდესაც ევროპაში მოგზაურობდით. Სანამ არ გამხილეთ, რომ საქართველოს ბლოკავდით სტატუსის მიღების პროცესში. Სანამ აი აქ ამ დარბაზში ხალხმა არ დაინახა, რომ არც ერთმა თქვენგანმა გირჩის და ევროსაცების წარმომადგენლების გარდა მხარი არ დაუჭირეთ საკუთარი ქვეყნისთვის უპირობოდ სტატუსის მიცემას. სიმბოლურად მაინც. Ხვდებით, ანუ თქვენ ქვეყანას უყენებთ პირობებს, თქვენ ქვეყანას ევაჭრებით. ხელისუფლებას კი არ უწევთ ოპონირებას. Თქვენ ქვეყანას უწევთ ოპონირებას. Თქვენ დაკარგეთ ოპოზიციის ფუნქცია და გადაიქეცით რეალურად თქვენი ქვეყნის ოპონენტებად. ბატონო არმას, ძალიან მოხუშული მიყურებთ. Მე მგონი ხვდებით, ვიზეც ლაპარაკობ. Ეს პირველ რიგში ეხება რადიკალურ ოპოზიციას, რომელსაც 8 თვის განმავლობაში აი ეს ოპოზიციური პარტიები ყავდა შანტაჟის ქვეშ და მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი მოლაპარაკებების პროცესში თუ რეალურად რასთან მქონდა საქმე. Არავით არის შეთანხმება ამათ არ უნდოდათ და საერთოდ არ უნდოდათ რომ პარლამენტი ყოლოდა ამ ქვეყანას. Მათი ერთადერთი დევიზი იყო რომ სანამ ჩვენ არ გავიმარჯვებთ არც ერთი არჩევნები არ არის ლეგიტიმური.
Ai ეს არის მეგობრებო, ორუელის კიდევ ერთი პოსტულატი. ორუელის კი თავის წიგნში შეიტანდა ამას, რომ ქონოდა საშუალება, ზუსტად ეს არის 1984-ის სცენარის ნაწილი, რასაც თქვენ აკეთებდით. დღესაც მთელი ზიზღის პროექცირებას აკეთებთ ერთ ადამიანზე, რომლის გაკეთებულ საქმეებზე და დაფინანსებულ პროექტებზე ლენტებს ჭრიდით, ისე რომ მადლობასაც კი არ უხდიდით. Aia ეს არის თვალთმოქმედება და პოლიტიკური ფარსი, რომელშიც თქვენ ხართ წლებია, ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც, დღესაც ოპოზიციაში ყოფნის დროს. მომავალი გაინტერესებთ? აბა მოდით მომავალზე ვისაუბროთ. Რომელი სექტორი გაინტერესებთ? ჯანდაცვა გაინტერესებთ, სადაც ჩვენ დაფინანსება სამჯერ გავზარდეთ და მილიონობით მოქალაქეს და მილიონობით შემთხვევა დავაფინანსებთ. Თავდაცვა გაინტერესებთ, სადაც ტექნიკა, აღჭურვილობა, ნატოსთან თავსებადობა თუ წრთნები, რომელიც ამ ქვეყანაში ჩატარდა. რომელი სექტორის მომავალი გაინტერესებთ? განათლება ხო არ გაინტერესებთ? სამჯერ მეტი სკოლები, სადაც ავაშენეთ ევროსტანდარტით. Თუ ინფრასტრუქტურა გაინტერესებთ, ინფრასტრუქტურის მომავალი პროექტები, სამჯერ მეტი გზები რომ არის დაგებული და 3000-ზე მეტი ახალი კომპანია რომ არის ჩართული და 10000-ობით ახალი სამუშაო ადგილი რო არის შექმნილი ამ წლების განმავლობაში. რომელი მომავალი გაინტერესებთ? იუსტიციის სისტემის მომავალი ხო არ გაინტერესებთ შემთხვევით? პატიმრების აუდენობა ორჯერ რომ შემცირდა და არა ადამიანურ მოპყრობასთან გათანაბრებული დაწესებულები რო დავხურეთ ჩვენ. არა თქვენ გაძლევდნენ მაგ რეკომენდაციებს წლების განმავლობაში. აი ეს არის მომავალი. როდესაც წამების პრევენციის კომიტეტმა თქვა, რომ არა ადამიანური მოპყრობის და წამების ერთი შემთხვევაც კი არ ყოფილა ამ ვიზიტზე. შეადარეთ და მიხვდებით. თქვენ გინდათ, რომ შედარების წერტილები წაშალოთ. თქვენ გინდათ, რომ ისტორია წაშალოთ. თქვენ გინდათ, რომ ხალხს დაავიწყოთ, რას უნდა შეადარონ დღევანდელი მდგომარეობა. და გვესმის მაგას, რატომ წაკეთებთ. და რატომაც გაიძახით, რომ მოდი დავივიწყოთ ის, მითხარით, რომელ ევროპულ სახელმწიფოს აუშენებია თავისი მომავალი წარსულის დავიწყებით. Სად გინახავთ ევროპული საზოგადოება, რომ ერთმანეთს ასწავლიდნენ, რომ წარსული დავივიწყოთ და ისე ვიცხოვროთ აწყოში და ისე ავაშენოთ მომავალი. ეს რაღაც თქვენი ნოუ-ჰაუა. ისევ და ისევ ორუელისეური ნოუ-ჰაუ, რომელიც თქვენ გაქვთ ესე გათავისებული. თქვენ დიახ, თქვენი დევიზია, რომ ომი მშვიდობაა. შეფარულად ეუბნებით საზოგადოებას, რომ ეს ქვეყანა უნდა აირიოს ნებისმიერ ფასად. Თუ არჩევნებით ვერ მოვიგეთ, ომით უნდა მოვიგოთ რაიმე. Თუ ომით ვერ მოვიგეთ რაიმე, ქუჩაში არეულობით უნდა მოვიგოთ რაიმე. აი ეს არის თქვენი ფორმულა და აი ამ რეალობით მართავდით სახელმწიფოს მაშინას. მოდელირებული ომი არ დაიწყებია საზოგადოებას. რა თავდაცვაზე და რა ჯარზე გველაპარაკებით საერთოდ? რა ქვეყნის მომავალზე გველაპარაკებით, როდესაც ბოდიშიც კი არ მოგიხდიათ ამაზე? საზოგადოებას ეს არის გაუგონარი ამბავი. 21 საუკუნეში ალბათ ანალოგი არ ყავს ამ შემთხვევას, როდესაც ხელისუფლებამ საკუთარ ქვეყანაზე საზოგადოებას მოუწყო ტელევიზიით მოდელირებული ომი. რა ჯარზე და რა ჯარისკაცებზე ლაპარაკობთ? რა მშვიდობაზე ლაპარაკობთ ხალხო? ბოდიში არ მოუხდია არც ერთს. დაწყებული პრეზიდენტიდან დამთავრებული მინისტრებით, რომელიც მაშინ მედიის კონტროლში იყვნენ ჩართულები. როგორც მოდელირებული ომი გააკეთეთ, ისეთივე მოდელირებული დემოკრატია გააკეთეთ და ატყუებდით ევროპასაც და ამერიკასაც, რომ აქ ყველაფერი კარგად არის და სინამდვილეში თქვენს ხალხს აყენებდით შეურაცხყოფას და ჩაგრავდით ევროპის და ამერიკის სახელით. დღეს თქვენ უფლება არ გაქვთ, რომ საქართველოს ევროპულ მომავალზე ამ ტონალობაში ილაპარაკოთ. ერთადერთი რამის უფლება გაქვთ, რაც მართლა გაკეთდა, მაგაზე თუ რამე შეგიძლიათ შეფასებას არმე მიიტანოთ და გააკეთოთ, ეგ იქნებოდა თქვენი მოგზალებული წვლილი ამ საქმეში. მე მინდა კიდევ ერთხელ გამოვეხმაურო
იმას რაც დღეს აქ იყო. Აშკარა იყო მცდელობა, როგორმე პრემიერ-მინისტრის საქმიანი ანგარიში გადაგეტანათ რაც ხმაურიან დისკუსიაში, რომ მე თქვენ თვითონვე გეთქვათ, რომ აი ნახეთ პრემიერ-მინისტრი საქმეზე და მომავალზე კი არ საუბრობს, ჩვენ გვეჩხუბებაო. ხო კარგად ვიცით, რომ ეს დაგეგმილი ჰქონდათ. Და ხო კარგად ვიცით, რომ ეს არის თქვენი საყვარელი მანიპულაცია, რასაც ამ დარბაზში ცდილობთ ხოლმე ყოველთვის. Magram sabolot mainz se gamovida ro premier ministrma chaabara angarishi khalks qvela sektoris mikhedvit sakartvelos aks progressits aks gegmats aks gamoqovebis tu romelshi romelime shegizliat raimes gaketeba martla da tu martla ginat am kveqnis evropuli momavali ai magashi miiget monatsileoba da magashi chaertet tu arada sakartvelo autsilebat gaxteba evropuli ojakhis წევრი, სადაც საუკუნეების სულხან საბადან მოყოლებული დღემდე. Თუ შეიძლება რომ დამიმატოთ, სადაც საუკუნეების სულხან საბაურბელიანიდან მოყოლებული დღემდე საქართველო მოთმინებით მოვიდა, ბრძოლით მოვიდა, თავისუფლებისთვის თავდადებით მოვიდა, ამ ექვს თვესაც მოვითმენთ და მეცაც გავაკეთებთ რომ საქართველო თავის ევროპულ ოჯახში გაწევრიანდეს. დიდი მადლობა. ირაკლი კობახიძე 20 წუთი, პრინციპში 35 წუთი დარჩენილი არის ქართული ოცნების დროიდან, 35 წუთი ჩართეთ და კიდევ ერთხელ მოგესალმებით კოლეგებო, მოესალმები პრემიერ-მინისტრს, თავრობის წევრებს, ავტონომიების ხელმძღვანელებს, მადლობას გადავხდი რა თქმა უნდა პრემიერს პირველ რიგში მოხსენებისთვის და ასევე მოთმინებისთვის, არ არის ადვილი მოსათმენის რაც ხდებოდა დღეს ხდომათა დარბაზში და ნამდვილად დასაფასებელია პრემიერის ის დამოკიდებულება, რომელიც მან გამოვლინა პარლამენტის წინაშე. Та деталური ანგარიში კიდევ ერთხელ გავუსვა მას ხას, ძალიან საინტერესო მოსასმენი იყო, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მოსასმენი იყო კიდევ ერთხელ იმის შეხსენება, თუ რა ხალხთან გვაქვს ჩვენ საქმე ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების სახით. პოლარიზაცია, ეს არის ის საკითხი, რომელიც პირველ პუნქტად არის აღნიშნული ევროპული კომისიის დოკუმენტში, თუმცა ყველა ხედავთ რომ პირველი წუთებიდან რაც გამოიცა ეს დოკუმენტი ოპოზიცია, მისი რადიკალური ნაწილი ყოველდღიურად და ყოველწუთიერად არღვევს ამ პირველივე მოთხოვნას, რაც აქვს ევროპულ კომისიას და ევროკავშირს საქართველოს მიმართ. ეს არის ერთადერთი პუნქტი, რომელიც უნდა შეასრულოს ოპოზიციამ, თუმცა პირველ რიგში სწორედ ამ პუნქტს არასრულებს და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გააღრმავოს პოლარიზაცია, გააღრმავოს დაპირისპირება, ხელვარება საზოგადოებაში, თუმცა მე ვიტყოდი რომ ეს არის კიდევ ერთი წარუმატებელი ცდელობა, რომელსაც ისინი ამჟამად ახორციელებენ. Ну არ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ ქვეყანას გაუფრთხილდეთ. ჩვენ მაქსიმალურად რა ვიცი ხანდახან ვეფერებით ხოლმე კრიმინალებს. პირდაპირ ვიტყვი იმ ოპოზიციას, რომელსაც აქვს კრიმინალური წარსული და არა მარტო წარსული, არამედ კრიმინალური აწყო და კრიმინალური მომავალი. ეს არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი. Подесат საუბარი გვაქვს ჩვენ ნაციონალურ მოძრაობაზე და მის დანაყოფებზე, სატელიტებზე. ეს არის მთავარი, რაც უნდა გავიაზროთ, რომ ამ პოლიტიკურ ძალასთან არის დაკავშირებული რისკები ჩვენი ქვეყნისთვის და აქედან გამომდინარე უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად და ძალიან ფრთხილად გონებრივია ნებისმიერი მათი ნაბიჯის მიმართ ჩვენ უნდა გქონდეს სათანადო დამოკიდებულება. Ну, აღარ ვიცით რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ერთი ნაბიჯი მაინც გადადგათ დეპოლარიზაციისკენ. Რა გავაკეთოთ ჩვენ რა ნაბიჯი გადავდგათ, ვის შევჩვილოთ? აკერმანი გვდარია, თქვენი ტრენერი. ცხონებულის მიმართ არანაირ პრეტენზიები არ გვაქვს, ფული გადაუხადეს და გატრენინგებდათ წალეკვაში, რაც 20 ივნის დაანოსა თქვენი ახალგაზრული ფრთის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა 20 ივნისის აქციაზე, მაგრამ თქვენ რომ მონაწილეობდით ამ გეგმის შედგენაში, ქვეყნის წალეკვის გეგმის შედგენაში, ეს კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ნაცმოძრაობა არის დანაშაულებრივი პოლიტიკური ძალა, თავისი კუთვნილი პარტიები, თავისი კუთვნილი ტელევიზიები და თავისი კუთვნილი NGO-ებით. ამას შეიძლება რა თქმა უნდა სათანადო პასუხის გაცემა. თქვენ არაფერი გცხიათ საერთოდ ევროპის. არანაირი ფორმით არ გავხართ თქვენ ევროპას, რაც კიდევ ერთხელ დაადასტურეთ დღევანდელ სხდომასა. თქვენი დამოკიდებულებით შეგახსენებთ
Premierul saubrobda, chanaceris mnishnolobase, romelis ukavshirdeba chvens evropul perspektivas, amaze iqo saubari da mashvino gamoulines ukulturoba chaejirden premiers da sades moeqot obstruktsias. Aris tkveni evropuli kultura. Amitom ambus sustat rom tkven araperi gchiat evropolobis da akidan gamomdinare vera vitartsulos ver sheitan chvens evropul perspektivas. Es aris zalyan samtsokho ro moulena. Kveqanas shirdeba jansaghi opozitsia. Tumca, tu sadme guaqt chven ukusla ertaderti. Chvens kveqanashi es aris soret is rom verapit veghirset jansagh proevropol prodasavlur opozitsias sakartveloshi. Tumca, ratkma unda, momolshi eset sautsilebat gamosordeba. Ukulturobis gamoulineba isits rom opozitsiidan kholod randomime deputati esreba akhla sxdomas, isits ki ver shezles რომ მოესმინათ პასუხებისთვის ამისაც კი შეეშინათ ესეც არის რა თქმა უნდა თქვენი არაევროპული ბუნების ერთ-ერთი გამოხატულება. Რა შეეხება კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ ამ პოლიტიკურ ძალაზე და რა მოუტანა ამ პოლიტიკურმა ძალამ საქართველოს თავის დროზე საუბარი მაქვს ნაცმოძრაობაზე, რადიკალურ ოპოზიციაზე დღევანდელზე. 20% ჩვენი ტერიტორიების ჩააბარეთ თქვენ რუსეთის ფედერაციას. ჩააბარეთ რუსეთის ფედერაციას, ეს არის თქვენი პოლიტიკის, მათ შორის თქვენი საგარეო პოლიტიკის შედეგები. ასევე ჩააბარეთ სტრატეგიული ობიექტები, ეკონომიკური ობიექტები რუსეთის ფედერაციას. აქ აინტერესებდა დეტალურად მოესმინათ ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. 30-ზე მეტია მსხვილი სტრატეგიული ობიექტების რაოდენობა, რომლებიც თქვენ გადაეცით სწორედ რუსეთის ფედერაციას და ყოველას გვახსოვს ამ ტრიბუნიდან ნათქვამი სიტყვები ყოფილი მაშინდელი ნაცმოძრაობის პრემიერის ხრიდან, თუ რა თანამდებობა ეკავა არ ვიცი, ვანო ბერაბიშვილის ხრიდან, რომ ფულს თითქოს სუნი არ ქონდა. წარმოიდგინეთ ერთი წამით ჩვენგან ვინმე რომ თქვას ასეთი სიტყვები დღეს. Ну, არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი, თუმცა შუბლის ზარღვი ამ ადამიანებს არ აქვს, შეუძლია დღეს ერთი თქვან, მეორე დღეს სხვა რამე. ელენე ხეშტარია შეუძლია თქვას, რომ არის თავარი ანტირუსი ჩვენს ქვეყანაში და თურმე მე შეიძლება აღმოჩნდეს, რომ წლების განმავლობაში რუსულ ფულს იღებს თურმე მათ შორის რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან. ეს არის ორმაგი სტანდარტი და სიყალბე, რაც ამ პოლიტიკურ ძალას ახასიათებს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პროევროპულობის და ევროპულობის თქვენ საერთოდ არაფერი არ გწყიათ. Კიდევ ერთი ძიმე ფაქტი, რაც შევახსენებ ჩვენ ამ პოლიტიკურ ძალას, ეს არის ცნობილი რეზოლუცია, სადაც პირდაპირ სიტყვასიტყვით დააბრალეთ ქართულ სამხედროებს, ქართულ ჯარს 2008 წლის აგვისტოში ომის დაწყება. ძალიან მარტივი კითხვა უნდა დაისვას აქ. ან თქვენ უნდა თქვათ, რომ მასში რა ჩაწერეთ, ის არის სიმართლე, ან ეს უნდა აღიაროთ, ან მეორე უნდა თქვათ, რომ ჩაიდინეთ პირდაპირ ღალატი. თქვენთვის მოგვინდია არჩევანი ამ ორს შორის. დღესაც ფიქრობთ, რომ ის სიმართლეა, რაც თქვენ დააბრალეთ ქართულ ჯარს, თუ ჩაიდინეთ ღალატი. სხვა ალტერნატივა ამას უბრალოდ არ აქვს და ამას სჭირდება პასუხისგაცემა, ეს პასუხი საზოგადოება საოცრებად უნდა გაიცეს. თქვენ ხშირად საყვედურობთ ხოლმე ამ დღეებში, რომ კანდიდატობა არ მოგცა ევროკომისიამ, დასკვნაში ასეთი რამ წერია. Ну, არ ვიომეთ და კანდიდატობა არ მოგცეს. ომთან დაკავშირებით ღიად საუბრობთ, იმიტომ რომ ეს არის მათ შორის მაკრონის სიტყვები, რომ ომის გამოაძლევენ მაგალითად უკრაინას კანდიდატობას მაშინ, როდესაც უკრაინას კანდიდატობა არ ეკუთვნის. ეს არ ვიცი თქვენი არჩევანია, რაც კიდე შეგიძლიათ ის თქვათ, მაგრამ სირცხვილი მე გეტყვით რა არის. სირცხვილი ის არის, როცა იომებ და მაფსაც არ გაღირსებენ. აი ეს არის თქვენი პოლიტიკის შედეგები, რაც ქონდა თავის დროზე 2008 წელს. რაც შეეხება ევროკავშირის მიმართულებით ჩვენს წინსვლას, მე შეგახსენებ თქვენი ხელისუფლების დროს რა ხდებოდა და ჩამორჩენა როგორი იყო ევროინტეგრაციის მიმართულებით. ENP-ს სამოქმედო გეგმა ჩვენ გადმოგვცეს 2 წლით ადრე, 2 წლით გვიან ვიდრე უკრაინას. ENP ეს პირველი. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციის მოლაპარაკებებს, ჩვენთან დაიწყო 4 წლით გვიან ვიდრე უკრაინის შემთხვევაში. რაც შეეხება ასოცირების შეთანხმებას, მოლაპარაკებები დაიწყო ჩვენთან თქვენი ხელისუფლების გაჯიანურების გამო 3 წლით გვიან ვიდრე უკრაინაში. თუმცა ჩვენი ხელისუფლების პირობებში ჩვენ გავასწარით უკრაინას როგორც ვიზა ლიბერალიზაციის მიღების კუთხით, ასევე ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის კუთხით. ეს არის რეალობა, ეს არის თქვენს მიერ გაჯანურებული პროცესი და ეს არის ის შედეგები, რომელიც ჰქონდა ჩვენს ქვეყანას. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ უკუსლას, უზენაეს სასამართლოზე არის ხოლმე ხშირად საუბარი, რომ მოგვიწოდებდნენ არაგვერჩია უზენაესის მოსამართლეები. მე შეგახსენებთ, რომ არაგვერჩია უზენაესის სასამართლოს მოსამართლეები დღეს
am instanția și când am sul sami măsamart. Sami măsamart, sunt odată, mă gândesc, ce ai obonat, scarda scoara gata bisa, unda trăm absolut urat o funcție, jos, e sistemul meu, am gruiet galsi, ragața ta, visi, te visi da aici. Tumțean urat cum unda, ma șoan, verga uge tebdit, radicalul opoziție, sta, șesa va mise, ce ai sulat, au completat, uzeneți, sa samartlo, uzdarua, măsamartlit, rog, se sari, scatu alisi nebuli, sa cartulos, cu instituții. Are să arăt zuga de critică, e tot așa de martir. Erti pretenzia mainz. Tu vin mes musmenia, ichidan mogolebuli, am gasul iorit să-l scamu lobașe, erti sakmis mimart, tundat romelic ca nihila uzena, esma sa samartul. Nuli. Arcerti sakmis mimart, arcerti pretenzia arax, aravis, roca sakmeheba, uzena, sa samartos. Esare sikalbe, romesac mudmiva, dažgareben, esadamianebi, mačori șueni uțvoili partnerebis. Cina, esari smati propagandi snațeli, kohne șignita, kohne scaret, esari smamne ulovata, zustati se tive halati, roborici hot, avis roze, imcrombili rezoluții, hardagerat, kohne, hrida, nebismer sferoși. Premier mai se obra detalura, tamase, colegi mai se obra, nebismeri, mimartule, bisferoși, ce îngox, aramarto fundamentul riținsua, orieta stormețel, tanșe darabit, aramet ce izleba, pirda biritpas, rom, ola mimartule, bita, ola sferoși, ola sistemul problema. Aris, moțe srige bulirat, kuengan takuta, tavis rose, orieta sormețels, mengui trebuie. Se heba, rogor, sadamieni su pleb, se heba, cu instituții urmoțoba, se heba, medii stavis pleba, sta ieșem, agar, davis gafa, hlașe, darebas, aramarto fundamentul, ia schoba, gita vrt halut, aramet cola peria ce nepsimas rom, sistemul adgamusorda, cola perirat, sahmeci fost funcționirebas. Ucaușirteba. Sakartvelo, gidertvelo, gavimiorebt, rom tsaltsakhat, aris qvela sferoshi upro tsin, vidre Ukraina da Moldova, da chven, ra tkma unda, vimsakhurebdit, am parametrebis mikhedvit, kandidatis status. Tumtsa, gidertvelo, gavimiorebt, rom gvesmis, es aris ara ekspertuli gadatsqoteleba, aramet politikuri gadatsqoteleba, da ik aris garkveuli kvetekstebi, ra sabolo jamshi im gadatsqotelebas ganapirobebs, romelits Europuli komisiis mier ikna. Ucă, gahmoane, boli. Race, heba, titon, opoziții, campanie. Teli am mertit, uisca, amoloba, și rac, ce-n dauit, cred, githoare, șeu seba, heli suplebam, țarmoieb, da, moloba, ragebi, ce-n se europol partner, reptane, șemdec, ce-n a țarmoieb, dit, anti-europol campanie, ta heli suplebi, sați naudego, da, ce-n sați naudego, pirulic și campanie. Ertel, ver, amu gager, ghinet, sitcobi, rom, sakartolo, im sahurebs, ca indatobas. Deci, ar trebui să ne principiul era, halhida, helisuple, bertmenski, anari, mijnebar, odesat, euroca, șeri, reps, gadați cu telebas. Complexurat, mire, baset, gadați cu teleba, dacă e ca anim sahureps, anarim sahureps, ca indatobas. Erti sitro verda gasteune, tam asta n-a gau șerebit. Sakartvelo, dres, tremandel, gomariobit, im sahureps tu, arim sahureps, ca indatobas. Deci, ar trebui să ne martim iramis indicatori. Telies erti tu e. Când dădi hart eurocăușiri, este dreptnepsi de cabinet epsi, dar cu ala sunt gicept. Rom sakartvelo, ca ni datobas, arim sahurebs. Ratom, imitoro, cu hart, omis partie, dar cu hart, halatis partie. Saris, erta derti, cu ni dahasieteba, gulisho, brat, cu unda, radicalul opoziția, snacmozrobas, tavis satelite, tavis inđeubite, tavis media sașole, bebit, isini, cu ala persageteben, imisatvis rom, sakartulos, armienicios, ca ni datis status. Saris, ce olebrevi. Halati da gatul aris martivi. Es gatula, kanhurțel da, machoris, pakurianis, snobul, șekrebase, aris martivi scenarii, ori kwekana igreps, kandidatoba, serti arigreps, gada udivart, ariulobase, akciebi, ariulobase, da, șendera, cugue da, anosta, spatașoris, oțiunis, nacmozdravobis, ahalgazduli, ptis, mier, da, gider folgaimere, prunat, kondam scenars, kanhurțeleba, aruzeria. Și ca să ne putem concretul detalii, soția campania se va obrobi, vanuțchi guazi are să se tia damiani, romelici mușaops, sorosis ponci, tari sorosis pondis, europoli programe bis chemtșvane. Tam atsma, dați era dascuna imi șesafeb, esclabo da ori cu eri tădre, rom sakartvelo arim sahurebs ca indati status. Da es sorosis pondi are sis organizația, romelici aris sirtschulia sertertim tavari da pinasabil. Vanuțchi guazet, dhemde mușaops, sorosis ponci. Ძალიან მარტივად იკვრება ლოგიკური ჯაჭვი. Adamiani, romelic amtkicebda, ori cu iris țin, mughalate obrivat,
ეს არის ჩოლებრივი სერგო ორჯონიკიძე დღევანდელი დღეს, ხო? Რომელიც ამტკიცებდა, რომ საქართველო არ იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, დღემდე რჩება იმ სოროსის ფონდის თანამშრომლად, რომელიც აფინანსებს დღეს აქციას სირცხვილიას სახით. Და დღემდე არავის არ გაუკრიტიკებია ეს ვანოჩხიკვაძე და არავის არ უწოდებია მისთვის მოღალატე. კაცისთვის, რომელიც პირდაპირ იბრძოდა ჩვენი კანდიდატობის წინააღმდეგ. Ეს არის თქვენი სახე. ვანოჩხიკვაძე არის თქვენი სახე. Და იმის ლუსტრაცია, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ იბრძოდით სწორედ ევროპის წინააღმდეგ. Ეს არის თქვენი რეალური შეფასება. Და მას თქვენ ვერ გაიქცევით. ფაქტების დონეზე დაგემტკიცებთ, რომ თქვენ ხართ ერთადერთი ანტიევროპული პოლიტიკური ძალა ამ ქვეყანაში. ბაკურიანის გეგმაზე ჰქონდა საუბარი შულავერის კომიტეტი. ამაზე საუბრობდი ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში და უკვე დაანონსეს 20 ივნისის აქციაზე, რომ მოხდება ამ შულავერის კომიტეტის სახელები და გვარებით გამომზეურება ზეგენდელ აქციაზე 24 ივნისს. რასაც ვამბობდით ერთი თვის წინ, ზუსტად იგივე დაანონსდა უკვე 20 ივნისს. ველოდებით, რა თქმა უნდა, შულავერის კომიტეტის წევრების სახელებსა და გვარებს. რევოლუციური გეგმა, წალეკვის გეგმა, ეს არის თქვენი ციტატა, ხო? თქვენი 20 ივნისის აქციის ორგანიზატორების ციტატა. ეს არის თქვენი გეგმა, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ როგორც ჩაგივარდათ ყველა წინა გეგმა გასული 10 წლის განმავლობაში, ხელისუფლების შენარჩუნების თუ ხელისუფლებაში დაბრუნების, ასევე ჩაგივარდებათ ქვეყნის წალეკვის ეს გეგმაც. ეს არის ძალიან კაფიო განცხადება, რომელიც შეგვიძლია გავაკეთოთ და ეს არის ჩვენი მორიგი დაპირება ქართული საზოგადოების მიმართ. ჩვენ ყოველთვის პირდებოდით ქართულ საზოგადოებას, რომ ამ კრიმინალურ პოლიტიკურ ძალას არ მოაბრუნებდით ხელისუფლებაში, ყოველთვის ამას ვასრულებდით და მომავალშიც აუცილებლად ამას შევასრულებთ. ჩვენს ქვეყანას ჭირდება პირველ რიგში მშვიდობა, ჭირდება ეკონომიკური წინსვლა და ეს არის დღევანდელი მოცემულობა. Და ჩვენ გვჭირდება აუცილებლად ამ მოცემულობის შენარჩუნება და აქეთკენ უნდა იყოს მთელი ჩვენი ძალისხმევა მიმართული. ეს არის ჩვენი დღესასრიგი. თქვენი დღესასრიგი არის აბსოლუტურად საპირისპირო ამ ყველაფრის. თქვენი დღესასრიგი არის არეულობა, თქვენი დღესასრიგი არის უკუსლა, რა თქმა უნდა ამის საშუალებას ჩვენ თქვენ არ მოგცემთ. მე მადლობას გადავხდი კიდევ ერთხელ პრემიერს და მთავრობის ძალიან შემადგენლობას ამ გაწეული სამუშაოსთვის, ამ გასული წელიწადნახევრის განმავლობაში და სწორედ პრემიერ ღარიბაშვილს და მის მთავრობას უკავშირდება ის მთავარი წინსვლა, რაც ჩვენ გვაქვს განსაკუთრებით ეკონომიკის მიმართულებით. ყველამ ვიცით, რომ ეკონომიკა მაინც არის მთავარი, იმიტომ რომ ეკონომიკა ის, რაც საბოლოო ჯამში ამყარებს როგორც მშვიდობას, ასევე დემოკრატიულ სისტემას და ასე შემდეგ. ჩვენ სწორედ პრემიერ ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით ჩარშან ჰქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა 10%-ზე მეტი და წელსაც პირველი 4 თვის მონაცემებით ჰქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა 10%-ზე მეტი. ეს არის მიმართულება, ეს არის წინსვლა და ეს არის იმის საპირისპირო, რაც თქვენ გაქვთ. ეს არის თქვენი უკუსლა, უკუსლაზე როცა არის საუბარი, ეს შეიძლება შეეხებოდეს ერთ-ერთ რამეს. ეს არის ნაცმოძრაობა, სულ უდამ უკან მიდიხართ თქვენი პოლიტიკით და თქვენი დამოკიდებულებით ქვეყნისადმი და საქმისადმი. ჩვენ გვჭირდება სწორედ ეს, შვიდობა, განვითარება, ეკონომიკური წინსვლა და ამის საუკეთესო გარანტი არის, რა თქმა უნდა, პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი, მთავრობის შემადგენლობა და კიდევ ერთხელ მადლობა მათ გაწეული საქმიანობისთვის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დღევანდელი მოხსენებისთვის. მადლობა. ამით ფრაქციების გამოსვლები დასრულდა. ბატონიკე, შეგიძლიათ ისაგებლოთ დასმითი სიტყვით 10 წუთი თავთ ტრიბუნასთან. დიდი მადლობა, ბატონო თავმჯდომარე, უფასო დეპუტატებო. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ ყველას. და აქვე აღნიშნო კიდევ ერთხელ, რომ რა თქმა უნდა, კითხვის დასმა და პასუხის არმოსმენა ნამდვილად არ არის ევროპული პოლიტიკური კულტურა. არც ერთი დესტრუქციული ძალის წარმომადგენელი დღეს დარბაზში აღარ იმყოფება. მათ სადეს გარკვეული დესტრუქცია მიიღეს 10 ჯერ მეტი პასუხი
ყოველთვის მიიღებენ თუ არ გაჩერდებიან. Торастовария. Მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენ საზოგადოებას, რომ დღეს მსოფლიოში არის ძალიან რთული ვითარება, ძალიან რთული მდგომარეობა. Ამ ვითარებაში ჩვენი პატარა ქვეყანა ჩვენი სწორი პრაგმატული ეროვნული პოლიტიკით ვინარჩუნებს მშვიდობას, სტაბილურობას და ორნიშნა ეკონომიკურ განვითარებას. Აქ ძალიან ბევრი მოვისმინეთ განმსროლებისგან. Მეც ძალიან ბევრჯერ აღნიშნე ფაქტებით მხოლოდ მეგობრებო. Ჩვენი თითოული გამოსვლა, თითოული სიტყვა ემყარებოდა ფაქტებს მხოლოდ. ჩვენ ჩვენს ხალხს, ჩვენ საზოგადოებას ვესაუბრებით მხოლოდ ფაქტებით და ველაპარაკებით სიმართლეს. მე ჩემს გამოსვლაში ძვირფასო დეპუტატებო დეტალურად ავხსენი ყველა ეს საჯაროდ ნახსენები მიზეზი თუ დაფარული მიზეზი მაგ შემთხვევაშიც მინდა აღნიშნო კიდევ ერთხელ რის გამოც საქართველოსთან მიმართებაში სუბუქადრო მთქვა უსამართლო გადაწყვეტილება იქნა მიღებული რაც შეეხებოდა კანდიდატის სტატუსის მინიჩებას. Და მე ჩემი გამოსვლა დავიწყე სწორედ იმ მიღწევებით, იმ კონკრეტული რეალური მიღწევებით, რომელიც ჩვენმა გუნდმა, ქართულმა ოცნებამ ბოლო 10 წლის განმავლობაში მუხთჩაუხრელი შრომით, მუშაობით, ერთგულებით ჩვენი ქვეყნისადმი, ხალხისადმი, ევროპული ინტეგრაციისადმი, ევროატლანტიკური მისწრაფებებისადმი დავამტკიცეთ. Და ყველა ეს რეიტინგი, ყველა ეს მიღწევა, რა თქმა უნდა, ამ ათწლიანი შრომის დამადასტურებელია. Თუმცა აქ მინდა აღნიშნო კიდევ ერთხელ, ყველაზე პოზიტიური, რაც მოხდა პირველად ევროპამ აღიარა საჯაროდ საქართველოს ევროპული პერსპექტივა. Ანუ ევროპამ კარი გაუღო საქართველოს და ქართველ ხალხს. Ეს რა თქმა უნდა არის მოსალოცი გადაწყვეტილება. Ამ პროცესს რა თქმა უნდა ვერავინ ვერ შეაჩერებს. Ეს არის შეუქცევადი პროცესი. Და ეს პროცესი ჩვენ გავხადეთ შეუქცევად. Ვიმეორე პასუხისმგებლობის შეთანხმებით, თავისუფალი ვაჭრობით, უვიზო რეჟიმით და ახლა უკვე ოფიციალურ განაცხადით. Მიღებული ევროპული პერსპექტივით და დათქმებით მოცემული კანდიდატის სტატუსის მონიჭებით. Ზიანი სახეზია, ჩვენ კარგად აუხსენით კიდევ ერთხელ ჩვენს ხალხს, რომ სამწუხაროდ შიდა და გარემ ტრებმა არ მოვერდები ამ ეს თქმას. მეხუთე კოლონა. დიახაც. და ჩემო მეგობარო ირაკლიმ თქვა, რომ შულავერის კომიტეტი, დიახაც მეგობრებო. Როცა ქვეყანა ომშია და ოკუპირებული არის ჩვენი ტერიტორიის 20%. აქ რომელიღაც დესტრუქციული ძალა, მით უმეტეს ყველაზე ანტიჰუმანური, ანტიდემოკრატიული ძალა, ვინც ეს 20% ოკუპაცია თავისი უგუნური პოლიტიკით მოუტანა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს. დღეს გამოდიან ბედავენ არეულობის შემოტანაზე, დესტრუქციაზე, დესტაბილიზაციაზე. Ამ მიზნით იყო კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ხალხს. შემოიპარა სამარცხვინოდ ყოფილი პრეზიდენტი, პრეზიდენტად წოდებული სააკაშვილი, რომ მოეხდინა ერთადერთი რამ, რევოლუცია. Და რევოლუციას როცა ახდენ არეულობას, როცა ახდენ დესტაბილიზაციას, როცა ახდენ ქვეყანაში, რომელიც 20%-ში დგას რუსული ჯარი, ამ შენობიდან სულ რაღაც 40 კილომეტრში. ეს არის თუ არა პირდაპირი პროვოცირება ომის დაწყების? რა თქმა უნდა არის. მეორე ცდელობა იმისა, რომ საქართველო რაიმენაირად ჩართულიყო ამ დამანგრეველ ომში, უკრაინის ომში. და გამოვიდა ბრძენი რომანი და ესე იგი მისი პროგნოზები
ar gamartau. Credeau tu omis. Și ce reba dres verher hdeba samtuharul sau obedurut. Ovod gata să obita dame nihupeba. Ingreva kalakebida, 80% ucrainei sucuiari s-au ocupat. Tap hrobelica, aus, ruseț. Am proces și roțam telim soplio. Am proces samtuharul vera cerebs. Am patara cuecanas. Gindarum, ciartu, provocația și, da ciartu amumși, e zratkma unda, are smutroba. E zratkma unda, are zhalati. Ce nu e cuernis, da ce nu e halchis. Amitum, huela, agibs, pasus, am galatistus. Amitum, cuerana și, arikneba omi, arikneba arts meure pronti, arts mesane pronti. Cuvântul ăsta იქნება სიმშვიდე, სტაბილურობა და განვითარება. Da, am შვიდობას და სტაბილურობას ჩვენ დავისავთ ყველა საშუალებით. Ეს არის ჩვენი ძალიან მტკიცე პოზიცია და ნუ რავის ნუ იქნება რაიმე ილუზია, მეგობრებო. Ცეცხლს ეთამაშებიან. Cuvântul ჭირდება მშვიდობა, სტაბილურობა, განვითარება. Ახლა ჩვენ გვჭირდება მობილიზება მთავრობას და პარლამენტს ერთად. Rom, Rogurski da strude, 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 da strude, Rogurski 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 da strude, Este da, ყველა ფერს აკეთებენ იმისთვის რომ ქვეყანაში იყოს არეულობა და დესტაბილიზაცია და პოლარიზება მუდმივად იყოს. Აქვე მინდა აქ აღნიშნო გულის ტკივილით რომ სწორედ რომ გაეთვალისწინებინათ ევროპელებს რომ კანდიდატის არმოცემა დათქმებით არათუ დაასრულებდა პოლარიზებას არამედ პირიქით უფრო გააღრმავებდა ალბათ უკეთესი იქნებოდა. Თუმცა ჩვენ შევეცდებით ავუხსნათ ჩვენს ევროპელ კოლეგებს რომ საქართველო იმსახურებს უფრო მეტს, იმსახურებს მშვიდობას, განვითარებას, კეთილდღეობას და ვერაფერს ვერ დააკლებენ, ვერც შიდა მტრები, ვერც გარე მტრები. Ჩვენი ერი არის ბრძენი ხალხი, ჩვენ გვჭირდება კონსოლიდაცია, ერთ ჭირდება ახლა მშვიდობა, კიდევ ვიმეორებ, სტაბილურობა ჭირდება. Განვითარება გვჭირდება და ჩვენი საერთო მიზნის და საერთო ოცნების ახდენა. Ეს არის ჩვენი ქვეყნის გაერთიანება. Აი ეს უნდა იყოს ჩვენი საერთო ეროვნული იდეა და მიზანი. Რომ ქვეყანა გავაერთიანოთ, მეგობრებო. Და რა დავხლიჩოთ. Და მათ მსგავსად ტერიტორიები გადავცეთ ოკუპანტებს და აქვე მინდა კიდევ ერთხელ ყველას მადლობა გადაგიხადოთ, თითოეულ დეპუტატს. Მე მინდა ჩვენს მედიას მადლობა გადაუხადო, ჩვენს მაყურებლებს, ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს ხალხს მინდა გადაუხადო. Მადლობა ყველაფრისთვის. Და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპული, საქართველოს მომავალი და ჩვენი ქვეყნის მომავალი არის პროგრესული, ევროპული. Dar atunci când vedeți cum coada presă găvăge, timistul își rom, care deopotrivă meti progresi mă uitanul, cum își calș, meti progres, meti ganu itare mă uitanul, cum își coaganas, dar megarțăm noi vătrom, cum îmi tauroba, cum îmi gundi, cei cartuli ucineba, coada presă găvăge, timistul își rom, coaganas și șenar cum își mșuidoba, stabiluroba de ganu itare. Amashi chels, vera bine și gushlis, tu îmi găbedaus. Raimi Sahis, destabilizacijas, ჩვენ ყველა კანონიერი საშუალებით, დავისავთ ჩვენი ხალხის, მშვიდობას და კეთილდღეობას. Მახვილი და ცეცხლითაც დავისავთ რომეთქვია, მშვიდობას ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის. Და ამაში, ეჭვი არავის არ შეებაროს. Ღმერთო დაუსვა საქართველო, დიდება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს. Მადლობა. Mă
Madluba minda gadauhado premier ministru angajării starmodgenistuis colegii bo xual tormet snahevarze piuros xnoma ikneba tormet ze ganakte ba plenarul istomit trevandel istoma da xrulia. Sloma da ixura premier ministris mosmena parlamentci amit das shulda mo ismenat Irakli Garbashvili shema jamen berlisit qua ziritadi akcenti mtavrobis metavrma gaaketa eurointegratsiis protsesze man eurokomisiis rekomendatsias suzoda usamartlo tumsa aghnishna rom europam sakartvelos da kartvel khalks evropuli perspektivis statusis minichebit evropis kari gaugo premierma tkva aseve rom es protsesi aris sheukhtsevadi da is sakartvelos evropul ojakhshi gaertianebit dasruldeba Garbashvilma am kontekstshi isaubra khelis შემშლ ფაქტორებზეც ახსენა შიდა და გარემო ტრები. Ირაკლი ღარიბაშვილის ანგარიში დღეს ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა სიტუაციას ხტომათა დარბაში. Იმდენად დაიძაბა, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ დეპუტატების გასანეიტრალებლად მანდატურებსაც კი მოუხმო. Ხტომათა დარბაში არსებული მაღალი პოლიტიკური ტემპერატურის მიუხედავად მთავრობის მეთაურმა დღეს გამოთქვა იმედი, რომ ქვეყანაში პოლარიზაცია მაინც დასრულდება. ევროკომისია მიიღო ისტორიული გადაწყვეტილება 17 ივნისს, კერძოდ ყველასთვის ნანატრი რომ იყვიან ჩანაწერი გაჩნდა ოფიციალურ დოკუმენტში. ევროკომისიამ რეკომენდაციის სახით მიმართა ევროპულ საბჭოს. Premier-ministris პირველივე ფრაზას სხდომათა დარბაში ხმაური მოყვა. Ნაციონალური მოძრაობის წევრებმა საკუთარი უკმაყოფილება შეძახილებით გამოხატეს. ვითარებისგან სამუხტად პარლამენტის თავმჯდომარეს მანდატურების დახმარება დაჭირდა. Habatul Hatia, microfonul este gareșe, nu s-a oblat. Microfonul este gareșe, nu s-a oblat. Mandatul, scomit, mandatul, tot, mihredet. Habatul Hatia, microfonul este gareșe, nu s-a oblat, este aici, reglementul este darul. Habatul Hatia, tu am istorie, stai, ce măsuri, darbași, rom, ceașal, mohseneba, mașina mea, salga, că te veni, mohseneba, datoeba, darbași. Ideea este că gapt, hide. Emidan. Uilas, ideea este că. Și vă spun rom, este chanațeri mașați cu istorie obligată să puteți lebea Pirulat găcindă chanațeri europului perspectivă și săhep. Dar națlat Eurocomisia chanațera documentii rom, adresul recomandării se Europul săpțos rom săcartulos mie nicios Europul perspectivă îmi stiu rom găcte se Eurocavșuri seuri. Este aris istorie obligată să puteți lebea Eurocomisia. Calbatonuana, საქართველოს უნდა მიეღო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი დამსახურებულად. Ეს იყო მთავარი გზავნილი, რომელიც მთავრობის ხელმძღვანელმა საკანონმდებლო ორგანოში გააჟღერა. Ირაკლი ღარიბაშვილმა ისიც განმარტა, თუ რატომ მიიღო რეგიონში შექმნილი ვითარების გათვალისწინებით უკრაინამ და მოლდოვამ საქართველოსგან განსხვავებით წევრობის სტატუსის რეკომენდაცია. თუ ვინმე იმსახურებდა ასოცირებული ტრიოდა. Არა როგორც ემოციების დონეზე, არა მხოლოდ რაღაც ახმების დონეზე, არამედ რეალური გაკეთებული საქმის მიხედვით. Da, mi-am uis mențiu în Europa, mi-am uis mențiu mati piroeli, tavari, motivații, ne pot da, soret, merit based. Anul dam sa hure baze, da, puțin nepoli gaz cu tine. Romeni sam su harut, chuen, vermihil. Chuen mă uis mine, ta se ve, ce pa se ve biro, turme, sa cartus, geografiul unde bariu baris. Canscoibuli, canscoibuli, geopoliticul situației aris. Asta e mă uis mine, trom, Ucraina, mi se status imitom, rom, Ucraina, omșia, იმის მიუხედავად, რომ საქართველო, მეგობრებო, ჩამოთვლილი ყველა პარამეტრის მიხედვით, უპირობო ლიდერია. Არა თუ ასოცირებულ ტრიოს ეხება ეს მხოლოდ. Ბევრ მოქმედ ევროკავშირის წევრ და ნატოს წევრ ქვეყნებს უსწრებს ჩვენ. Ყველა პარამეტრით, მეგობრებო. უკრაინაში ომი ამოშთა გადამწყვეტი მოტივატორი იმისა, რომ მათ მისცეს სტატუსი. Ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ემოციურად აი ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, არის გუდასაწყვეტი. Და ყველა ადამიანს, ყველა ნორმალურ მოქალაქეს, ვისაც აქვს ამ ევროპული იდეის მიმართ, ასე ვთქვათ, ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, მათ ყველას გულში ყველას აქვს გუდასაწყვეტი. მაგრამ ჩვენ უნდა შევხედოთ ამ პროცესს ძალიან მშვიდად.
Am procesul unde șeucă tot zalii, am șuidat. Calbatonul Tamar, da, abzandi, da, gâze, mandatul scol. Tamar, ești un marci de ba, calbatonul Tacos, mieți, da, am șuidat. Am cuvântul prins biuhe, dar o ce-i ratcom în gama ucinut, sibrzeni. Ce-i ratcom în gama ucinut, sibrzeni. Procesul în martul tim șuida, da, mătchiset, da, cu ecană gama ucinut, sam șuidat. Tavari, ce-a națeri, da, rați calbaton ma, Ursula von der Leyen ma, s-a jarut cu a, Eurocașurma, Sakartvelos, gauho care. Europam, care gauho Sakartvelos. Ai ESR-i, scuelazem, tavari, aset cu ქვეყნის ევროპულ მომავალზე საუბრისას ირაკლი ღარიბაშვილმა ის დაბრკოლებებით ჩამოთვალა, რომელიც საქართველოს დასავლურ პერსპექტივას კონკრეტულმა პოლიტიკოსებმა შეუქმნეს. ამ კონტექსტში მთავრობის მეთაურმა დარბაში მყოფი ერთ-ერთი პოლიტიკოსი და უკრაინელი მაღალჩინოსნები დაასახელა. სხდომათა დარბაში სიტყვიერი დაპირისპირების გარეშე არც ამ თემის განხილვას ჩაუვლია. აი ეს ადამიანები დადიოდნენ ზურპასო მოქალაქეები, მინდა ყველას მოგმართოთ სრული პასუხისგებლობით. Ai să dăm ianuie, bine, vin să clăcarii în țarmul de lili, mătii din acele. Da, diodnii. Eurocaușirii, europarlamentarii, cu elgar. Am așa un pildă da, pentru europeni, mă gândeam mi-a bine. Da, mău ne blura, da, mă trulad. Excepțiune cu elgar, nasrum. Raimi nairat, rarist cu eli, rarist cu eli, rarist. Gătui te clăvă. Calbatonu salome. Microfonis gareșe, căgunit sarșe, calbatonu salome. Ეხლა მოდი შეკითხვა დაუსვათ ამ ადამიანებს. ევროპის სახალხო პარტია. ევროპის სახალხო პარტია, დაწნადი შენ შუმათი იყავი. შუმათი იყავი, წმარათი იყავი. ევროპის სახალხო პარტია. ეგრესული იპიპის პარტია. რომელი პარტია? ხომ არ შემახსენებ. ხაბატონო ხატია. ეს არის თქვენი მთავარი პარტნიორი, ევროპის სახალხო პარტია არის თქვენი მთავარი პარტნიორი პარტია. ევროპის სახალხო პარტია. Mati recomandăție bine, muam zădar. Coelaze samart chinu texti. U samart lobis zeimi pirda pir omit cuie. Da pirda pir chatares, esu cu pirda pir mchileba. Dant kinse bule baimi sarom. Ai am adamianeps. Ar surdat, prom sakartvelos mievo candidat status. Ecarato. Naționalul Muzraubas, Saakashvili's Khemzvanelobit, Arsurda da Arsurs, Rom Khueqanam miigos kandidati status, Amas geugnebit suri pasuxisgeblobit, Faktebze damqarebuli informatsiebs uziareb chvens mokhalakeebs. Ekha ra chiqeba Khabatom Salome Samadashvili, zalyan nervyulobs, imtoro itsro madze unda gadavide. Khabatom Salome Samadashvili dadiuda piradat. Pirada dadio da Bruxelles-ში და სწხოვდა რომ არ მისცეთ კანდიდატის სტატუსი. Იცნობდეთ ქვეყნის მოღალატეს. Კარგად ბრძანდებოდი. მეორე ფრონტი გავხსნათ აქ თურმე. მათ და მათ კოლეგებს უკრაინაში. მათი სურვილი იყო საჯაროდ გამოვიდა მათი მეგობარი არახამია დენილოვი რომელიც არის ოფიციალურად უკრაინის უშიშროების საბჭოს მდივანი. Და მან ღიად თქვა პირდად აღიარებ ჩვენება მისცა. ყველას რომ მათი სურვილი იყო ეხილათ მეორე ფრონტი საქართველოში და რომ მხოლოდ უკრაინელი ქალები და ბავშვები არ მიუღებოდნენ. ეს იყო მათი ასე ვთქვათ აღიარება. ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება მოყვა პრემიერის მოხსენების იმ ნაწილს, სადაც ირაკლი ღარიბაშვილმა ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გააკრიტიკა და ის პრობლემები გაიხსენა, რაც საქართველოს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში შეექმნა. Რუმი იყო, ტრაგედია იყო, უბედურება იყო. რა ჩვენ გამოვიარეთ და რა სირცხურიც უნახეთ ამათი მიწაზე მოპორტიალე თავარსარდალი ეგრეთ წოდებული და გამოქცეული თავდაცვის მინისტრი და გაქცეული დეპუტატები. ქვეყნიდან გარბოდნენ. Ქვეყნიდან გარბოდით თქვენ. ვინ ომობდა? ჯარი ომობდა. პოლიცია ომობდა. მადლობა. ეს ყველაფერი კარგად იცით. ნუყვირი ხარ, შეწნარით იყავით, მიბზანდი გარეთ ხარ, ნუყვირი ხარ მან. ნუყვირი ხარ მეთქი. ნუყვირი ხარ. სიჩუმე, კოლეგებო, სიჩუმე.
Ertiki ara. Ateulobit guari. Dialogis formati ara. Aris dasajalobebuli. Shemdeg tkvit. Me Tbilisi viqav. Me Tbilisi viqav. Me Tbilisi viqav. Nu qviri khar bisu. Arafis makritsi khar. Satsodavi adamiani khar cheulobebuli. Sichume. Maniakebis isa khari. Khardamcheri. 2007 წელს დატოვა რუსეთის ჯარმა საქართველოს. 2007 წელს ბოლოს. ბოლო კონტინგენტი გავიდა საქართველოდან. 2008 წელს აი ამათმა უგუნურმა გაუთვლელმა ნაბიჯებმა სააკაშვილმა დააბრუნა რუსული ჯარი საქართველოში. გეტყვი ყველაფერს, გეტყვი. დაწნარდი, კარგად იყავი. იბრძანდი გარეთ. სიჩუმე. ეხა რა შეიძლება? 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ სიჩუმე, სიჩუმე დარბაში. ესე იგი, ნუ ყვირი ხარ ეხა დიდი იმისავით, მეომარივით. მე მინდა კითხვა დაუსვა ზურბას ოპონენტებს. აი ომის შემდეგ თქვენ რა გააკეთეთ, რომ სანქციები დაგეწესებიან რუსეთისთვის? ნული, არაფერი. არაფერი. არაფერი გაგეკეთებიათ. არავით არის აქტიური მათი მხრიდან მსოფლიოში. არ გვინახავს ჩვენ პირიქით მოაწერეს კაპიტულანტურ რეზოლუციას, მიყიდეს რუსულ სახელმწიფო კომპანიებს სტრატეგიული აქტივები, ენერგეტიკული ობიექტები. უამრავი, უამრავი. ნუ ყვირი ხარ, კაცო, კარგად იცი შენ. კარგად იცი, ნუ ყვირი ხარ. ნუ არტისტობ ეხა, აკო, აკუნა, ნუ არტისტობ, არ გინდა ეხა. ნუ არტისტობ, ნუ არტისტობ. ნუ არტისტობ, წნარად იყავი, რომელი? რომელი და უამრავი? ათეულობით ენერგეტიკული ობიექტი. ათეულობით. შენ საცოდაო, შენ თქვენ წარმოადგენთ მოღალატების პარტიას. ხაბეიშვილო, შენ და ყველანი. სააკაშვილის ლიდერობით თქვენ ხართ მოღალატეები. კიდევ ერთი თემა დეოლიგარქიზაცია იყო. პრემიერის შეფასებით საქართველოს ხავს ოლიგარქები და ისინი მისი თქმით კონკრეტული ყოფილი მაღალჩინოსნები არიან. ამბობენ რომ დეოლიგარქიზაცია უნდა მოახერხოს ქვეყანამ, უნდა გააკეთოს. თქვენთვის საინტერესო თემაზე ვლაპარაკობ, ქაბატონ სალომე. ესე იგი, საუბრობენ ოლიგარქებზე და ოლიგარქების აბსტრაქტული ოლიგარქების როლზე ჩვენს ქვეყანაში. აქ მინდა შევახსენო, რომ ეს თემა დეოლიგარქიზაცია, ასე ვთქვათ, ჩაიწერა უკრაინის შემთხვევაშიც, მოლდოვის შემთხვევაშიც და რეალურად ვთქვათ, რომ ეს უკრაინას უფრო ეხება, ვიდრე ჩვენ. ჩვენ საერთოდ მსგავსი პრობლემა არ გვაქვს, არც გვქონია და არც გვექნება. სააკაშვილი არის მთავარი ოლიგარქი. მოგეთ მანდატს უსწორო ქალბატონ ეკასთან წინ დაადგეს და არ მოწოდეს. ჩაგვიწერა თქვენმა პარტიამ. სადამ არ გეკეთა. ეგ არ ითვლება. ეგ არ ითვლება. წინ დაუდექით სამივე მანდატური, წინ დაუდექით ქალბატონ ეკას. დაუდექით წინ. ვინ თქვა? ვინ თქვა? სათქვეს რომ ივანიშვილი არის მთავარი ოლიგარქი. სათქვეს ვინ თქვა? ეს არის ტყუილი. სააკაშვილი არის მთავარი პრობლემა. რა შეიძლება თქვენს მიერ ნათქვამ ტყუილს? ბატონი ბიძინა ივანიშვილი, თქვენ კარგად იცით, მეგობრებო, არის ყველაზე დიდი ქველმოქმედი. მომისმინეთ, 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 მომისმინეთ. ყველაზე დიდი ქველმოქმედი, რომელიც ქართველს ახსოვს. ადამიანი, რომელმაც, ეხა ოლიგარქის განმარტება რო ვიცოდეთ ეხა და მე მინდა ჩვენს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ შევახსენო. ოლიგარქის განმარტება რა არის ეხა? რომ ყვერიან აქ ძალიან ბევრს. მე მოუყევი ჩამოთვალე გვარები. ხაზარაძე, რომელიც იყო მათი პარტნიორი და ძარცვავდა ბიზნესს პირდაპირ მშვიდობით. მეორე კეზერაშვილი, ადამიანი, რომელიც არაფრისგან გამდიდრდა, შეჭამა მთავრობის რესურსები, ჯარი გაძარცვა პირდაპირ მშვიდობით. და მეორე, წნარად იყავი შენ. თუ გეგმა გამოდი ილაპარაკე. წნარად იყავი. წნარად იყავი, ნუ ლაპარაკო. მაგრამ ნუ ხარ მაგრები მანდედა, გამოდი ილაპარაკე საქედან, ხარ შეილაპარაკე. და ნუ ყვირი ხარ. და მესამე, სააკაშვილი, რომელიც ვითომ მოვიდა გახსოთ ერთი ბინით და დადასტურებული ასეულობით მილიონი აქვს მის ოჯახს. დღემდე ადამიანს არც კი მოქალაქეობაც კი არ აქვს. რომ არ მოსულიყო ბატონ ივანიშვილი პოლიტიკაში. დღეს აქ თქვენ გააკეთებდით
მეორე მარიუპოლს. Თქვენ გაწირავდით ქვეყანას და გაწირავდით ქვეყანას და ხალხს. დააგრევინებდით და გაყიდით საქართველოს. Თქვენ გასხოვებით ზურფასებო ოპონენტებო, ჩვენ მოსახურებით ჩვენს ქვეყანას, საქართველოს. Მე წინას დაგისვით კითხვა. Თქვენ მოგიწევთ გასცეთ პასუხი. Ვის ემსახურებით? Დიდება საქართველოს, დიდება ქართულ ხალხს. Premierul მოხსენების ნაწილი ეხებოდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის 10 წლის შეფასებას და ამ კონტექსტში წარმატების დამადასტურებელ ფაქტორებად ირაკლი ღარიბაშვილმა საერთაშორისო რეიტინგები მოიყვანა. Მან თქვა, რომ საქართველოს გაცილებით კარგი შედეგები აქვს ვიდრე უკრაინას და მოლდოვას. Კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ამ მაჩვენებლებიდან გამომდინარე, ევროკომისიამ გულდასაწყვეტი გადაწყვეტილება მიიღო. Მსოფლიო მართლმადიდებლობის პროექტის კანონის უზენაესობის ინდექსი. Საქართველო გლობალური რეიტინგი 59 ადგილი მსოფლიოში. Რეგიონული რეიტინგი პირველი ადგილი 14 ქვეყანას შორის. უკრაინა მაინტერესებს თუ ისი თქვენ რომელ ადგილზეა? 74 ადგილზე. Და რეგიონული მე-7 ადგილი 14 ქვეყანას შორის. ჩვენ ვართ პირველ ადგილზე მეგობრებო. მოლდოვა გლობალური რეიტინგი 73 მსოფლიოში და რეგიონული რეიტინგი მე-6. Acas, anu მართლმსაჯულების კანონის უზენაესობის ინდექსით საქართველო არის უპირობო ლიდერი. Პირველ ადგილზე არის რეგიონში 14 ქვეყანას შორის. Მსოფლიო ბანკის მართლმობის ინდიკატორების ინდექსი. Საქართველო ორჯერ უსწრებს უკრაინას და მოლდოვას. ორჯერ უსწრებს უკრაინას და მოლდოვას. მართლმობის ეფექტიანობით. ღია ბიუჯეტის ინდექსი უკვე მოგახსენეთ, არათ უკრაინას და მოლდოვას. Მსოფლიოში ვართ პირველ ადგილზე. Პირველად წელს ქვეყანა გავიდა პირველ ადგილზე ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსის მიხედვით. უკრაინა და მოლდოვა არიან 21-ე, 22-ე ადგილზე. გავაგრძელებ. ფრეიზერის ინსტიტუტის მსოფლიო ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგის მიხედვით. საქართველო მსოფლიოში მეგობრებო არის მე-5 ადგილზე. უკრაინა არის 129 ადგილზე. Moldova, 76 ადგილზე. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი. საქართველო არის 26 ადგილზე მსოფლიოში. Გლობალური მაჩვენებელი და 18 რეგიონული მაჩვენებელი. უკრაინა არის 129 ადგილზე. Moldova 78 ადგილზე. Რაც შეეხება კორუფციის რისკებს და ამ ინდექსის მიხედვით შედარება საქართველოსთან და მოლდოვასთან და უკრაინასთან. საქართველო არის 29 ადგილზე, უკრაინა არის 104 ადგილზე კორუფციის, ბიზნესის კორუფციული რისკის მიხედვით, ინდექსის მიხედვით საქართველოს 29 ადგილზე, უკრაინა 104 და მოლდოვა 115 ადგილზე. კორუფციის გლობალური ინდექსი. ეს არის საერთაშორისო გამჭვირვალობის მიხედვით საქართველოს 51 ადგილზე, უკრაინა არის 123 ადგილზე და მოლდოვა 114 ადგილზე. კორუფციის აღქმის ინდექსით საქართველო არის პირველი რეგიონში. მსოფლიოში 45. უკრაინა არის 122 ადგილზე და მოლდოვა 105 ადგილზე. ახლა რაც შეეხება უსაფრთხოების რეიტინგს, აქაც საქართველო მე-14 ადგილზე არის მსოფლიოში. უკრაინა არის 91 ადგილზე მეგობრებო, ზუბასო კოლეგებო და ზუბასო ევროპელებო და მოლდოვა არის 94 ადგილზე. აი ეს არის კონკრეტული ჩვენი მუშაობის, ჩვენი 10 წლიანი მუშაობის შედეგი. გამოხატული კონკრეტული რეიტინგების მიხედვით. Დატვირთული იყო დღე ევროპარლამენტში, ევროკავშირის სამიტამდე ერთი დღით ადრე ასოცირებულ ტრიოზე დებატები გაიმართა, ხალხი დაგეგმილია რეზოლუციის მიღებაც. უკრაინის, საქართველოს და მოლდოვის განაცხადი კანდიდატის სტატუსზე მიუთითებს იმას, რომ ამ ქვეყნებს სურთ ცვლილება, სურთ ძლიერი დემოკრატია, რეფორმების გატარება და სურთ ევროპა. უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევანი ამ სიტყვებით. Ევროპარლამენტარებს ევროკომისიის პრეზიდენტმა დებატების დაწყებისას მიმართა. ევროპარლამენტარების მთავარი გზავნილი კვლავაც დეპოლარიზებაა. ევროპელი კანონმდებლების ნაწილი ყურადღებას რეფორმების გატარებასა და პოლიტიკური ძალების ერთიანობის მნიშვნელობაზეც ამახვილებს.
Ukraine, Moldova and Georgia. Საქართველოს უკრაინისა და მოლდოვას განაცხადი გვიჩვენებს, რომ მათ სურთ ცვლილება, მათ სურთ მეტი დემოკრატია, მეტი თავისუფლება და უფრო ძლიერი რეფორმები. ისინი გვეუბნებიან, რომ მათ ევროპა უნდათ. ჩვენ მათ მიმართ გვაქვს პასუხისმგებლობა, მაგრამ ასევე გვაქვს პასუხისმგებლობა საკუთარ თავებთან, რათა სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ. საქართველო იზიარებს იმავე მისწრაფებებსა და პოტენციალს, რასაც უკრაინა და მოლდოვა. მათ განაცხადს გააჩნია ძალა, კერძოდ მისი ეკონომიკის საბაზრო ორიენტირება ძლიერი კერძო სექტორით, თუმცა წარმატებისთვის ქვეყანა უნდა გაერთიანდეს პოლიტიკურად. მამკაფიოდ უნდა დასახოს გზა სტრუქტურული რეფორმებისა და ევროკავშირისკენ. გზა, რომელიც კონკრეტულად სახავს აუცილებელ რეფორმებს, მოიცავს სამოქალაქო საზოგადოებას და იღებს სარგებელს ფართო პოლიტიკური მხარდაჭერისგან. სწორედ ამიტომ ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევთ ევროპულ საბჭოს მიანიჭოს საქართველოს ევროპული პერსპექტივა. შემდეგ კი კანდიდატის სტატუსის მინიჭებამდე დაუბრუნდეს და შეაფასოს, როგორ აკმაყოფილებს ქვეყანა აუცილებელ პირობებს, რამდენად შორს სწავლენ უკრაინა, მოლდოვა და საქართველო და რა წარმატებას მიაღწევენ პირველ რიგში, დამოკიდებულია მათ ქმედებებსა და პროგრესზე. ეს დამსახურებაზე დაფუძნებული მიდგომაა. თუმცა თუ რა რეაგირება გვექნება ჩვენ მათ მისწრაფებასა და პროგრესზე, მხოლოდ ჩვენი არჩევანია. ახლა ევროპულმა საბჭომ უნდა გადაწყვიტოს. ევროპაში არსებული სიტუაცია უსაფრთხოების კუთხით სამწუხაროა. ეს ყველაფერი მოითხოვს უკრაინისთვის, საქართველოსთვის და მოლდოვასთვის სამომავლოდ ევროკავშირის წევრობას. მნიშვნელოვანია ერთიანი ვიყოთ ჩვენს კონტინენტზე სტაბილურობის დასამყარებლად. ჩვენ კრემლს შესაძლებლობები უნდა შეუმცირდეთ, რომ ომის მანქანა არ დაფინანსდეს. არ უნდა მიცეთ საშუალება საკვები იარაღად აქციოს და გლობალური კრიზისი წარმოქმნას. ჩვენ დღეს უნდა განვიხილოთ საკითხი, რომ უკრაინა, მოლდოვა და საქართველო ევროკავშირს შეუერთდეს. უკრაინა ევროპის ნაწილია, ჩვენ მის მოთხოვნაზე სწრაფი რეაგირება გვქონდა. რა იქნება შემდეგი ნაბიჯები, ეს განისაზღვრება. იმედი მაქვს, კონსენსუს მივაღწევთ და იმ სიგნალს დავაფიქსირებთ, რასაც საზოგადოება ელის. წევრობაზე მოსაზრებები სხვადასხვაა, ეს სწრაფად უნდა მოხდეს. საქართველო, მოლდოვა და უკრაინა არიან კანდიდატები. საქართველომ გამოხატა ნათელი სურვილი ევროპერსპექტივებზე. ჩემი აზრით, არის სხვადასხვა ქმედება, რომელთა განხორციელებაც საჭიროა კეთილი ნების გამოსახატად, როგორიცაა პოლიტპატიმრების გათავისუფლება. ორშაბათს თანამედროვე საქართველოს ისტორიაში უდიდესი დემონსტრაციით ხალხმა თბილისიდან სიგნალი გამოგვიგზავნა, რომ მათ გადაწყვეტილი აქვთ გაყვნენ ევროპის გზას. მე მოვუწოდებ ყველა ქართველ პოლიტიკოს, ორივეს, მართველ ელიტას და ოპოზიციას, იპოვონ ძალა ძლიერი ევროპული დღესასწაულისთვის. ქვენი შესანიშნავი ხალხი ამას იმსახურებს. გამოუშვით ციხიდან საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი და ოპოზიციური მედია საშუალების მფლობელი. ეს იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროპული ცხოვრების გზისთვის. ჩვენმა აღმოსავლეთ პარტნიორებმა, უკრაინამ, მოლდოვამ და საქართველომ აჩვენეს და დაამტკიცეს, რომ ევროპულ გზას იმსახურებენ. ახლა ეს გზა ერთად უნდა გავიაროს და საბოლოოდ კონსოლიდირება მოვახდინოთ ლიბერალური დემოკრატიის ტოტალიტარიზმზე გამარჯვებასთან. ჯერა რომ უკრაინისა და მოლდოვისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, საქართველოსთვის კი ევროპერსპექტივის მიცემა გააძლიერებს ევროკავშირის სტატუსს, როგორც მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მოთამაშის. მოუწოდებ ქართველებს იყონ ერთიანნი და შეინარჩუნონ ლეგიტიმური ევროპული მისწრაფებები. უკრაინა იცავს როგორც ევროპას, ასევე საკუთარ თავს პუტინის იმპერიული ბოროტებისგან. საქართველო რეგიონში პირველი იყო, რომელიც რუსეთის მიერ დაისაჯა მისი ლეგიტიმური სურვილის გამო, გახდეს ევროპელი. მე ყველა ევროპელ ლიდერს მოვუწოდებ აიღონ პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ჩამოაყალიბონ თვალინდელი ევროპა, სადაც დასავლეთ ბალკანეთს, საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას ეკნებათ ადგილი. ლავ საქართველოს სტიქია. სამეგრელოში, სენაკის მუნიციპალიტეტში უხმანალექმა პრობლემები შექმნა. დატბორილია ეზოები, საცხოვრებელი კორპუსების პირველი სართულები. ამ დროისთვის უცნობია, თუ რა ზარალი მიადგა ადგილობრივებს. სტიქიის ამსახველ კადრებს მოქალაქეები სოციალურ ქსელში ავრცელებენ. დატბორილია ცენტრალური ქუჩები. უხვი ნალექის შედეგად პრობლემები შექმნა სხვადასხვა დანიშნულების ობიექტს, მათ შორის ავტოგასამართ სადგურებს. ადგილობრივების თქმით, სტიქიის გამო მოქალაქეებს ელექტროენერგია შეეზღუდათ. ელექტროენერგიის მიწოდება არის შეზღუდული. უხმა ნალექმა ასევე პრობლემები შექმნა ზუგდიდშიც. მდინარე სინწა გადმოვიდა კალაპოტიდან, რის შემდეგადაც საკარმი დამონაკვეთები და სახლები არის დატბორილი. უამინდობამ პრობლემები სამეგრელოს თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში შექმნა. სპეციალური ეთერი ამით დასრულებულია. კურიერი პირდაპირ ეთერში მუშაობას ხვალდილიდან გააგრძელებს.